ძალიან პატარა ფორმულით ქართული სახელმწიფო დაიშალა და გაიყიდა. Მოხდა მისი პრივატიზაცია, პრივატიზაცია. Იშლებოდა, ასე თქვა, დედაპობრივად. Ну, დაწყებული სამხედრო გადატრიალებით მერე შევარდნაძის პერიოდი, მერე მიშიზმის პერიოდი და ბოლოს იმდენად დასუსტდა, იმდენად აი არაკათი აღარ შერჩა, რომ მოვიდა ერთი ქორვაჭარი, ну, ივანიშვილის გვარით, რა მშობობა, ის არ იქნებოდა სხვა გვარი მოვიდა და რომელმაც არც იკადრა პასუხისგებლობის აღება პერსონალურად, არ მარტო არ იკადრა, იმავდროულად შეეშინდა საკუთარი დაპირებების შესრულებას, რომ მოსთხოვდა ხალხი ოფიციალურ პოსტზე. Და ასე ვთქვათ, მოხდა პრივატიზაცია უმაღლესი პოსტების, დანიშნა თავისი მენეჯერები, რომლებიც წარმოადგენენ აბსოლუტურად ახლა რობოტი უფრო მეტად მოაზროვნია და უფრო მეტ პასუხისგებლობას გძნობს საკუთარი პროგრამისტის წინაშე. ხო? დანიშნა ეს ადამიანები და ფაქტურად ქართული სახელმწიფოს ყოფნა არ ყოფნის პრობლემა დღეს ყველაზე მტკივნეულად და